სხვა რაღაცა მინდა მოყვეთ, ნამდვილი ისტორია, სამეგრელოშია. ესე იგი, შეკვეთა შემოვიდა, ქორწილია გადასახები 15 თებერვალს, ზამთარი. ხო, მარტო მეზარებოდა წასვლა თბილისიდან იქ ზუგდიდში რა. მეთქი ვინმე მეგობარს ავიყვან და ერთად წავიდეთ, რომ σκუჩნად არ ვიყოთ რა. დაურეკე ასლანას. მოდი საერთოდ არაფერი შუაში არის გადაღებასთან. ასლანაო, ისე თქვი, გეუბნება ყველა ვიცი ვინ არის. <laughs> კაი, წამოვიდეთ, წავიდეთ. ეს იმ სომეხი მეგობარი ძმა ყველას ერთმანეთს რო აცნობს და თავისი ძმაც გააცნო ბარემ. <laughs> იყოს რა კაი კაციო. ხო და მივდივართ ერთად, გადავიღეთ ქორწილი, ყველაფერი რიგზეა, დავამთავრეთ მიახლოებით 12 საათზე, 11 საათზე. ხო და თან ახალი ნაყიდი მანქანა მყავს, Ford Escape-ი, რაღაც იქით კარგად მიდის, კარგად წავიდა. ესე იგი, დავამთავრეთ ქორწილი, მივდივართ მიახლოებით 30 კილომეტრი გავიარე, ზუგდიდი უკვე გავცდით, სადღაც ტყეში ვართ, რაღაც პირდაპირ გზა სადღაც ის არის და მივდივარ რა, 80-ით მივდივარ, 90-ით მივდივარ და მივდივარ, გაზს ვაჭერ, სად არის გაზი? გაზი არ არის, პედალი გაზი ჩავარდა. მეთქი რა ხდება მამაო და ესე იგი მივდივართ, მივდივარ, გავაჩერე. მამაო. ასთანა იყო გუნდი. ხო და გავაჩერე მანქანა, ხედავ გაზის პედალი გაწყდა. საერთოდ გაწყდა, მეთქი რა ხდება? დაურეკე მეგობრებს, რა გავაკეთო? ევაკუატორს უნდა დაურეკო. ვურეკავ ეხა ევაკუატორშიკებს და არ გვცალია იქით აქეთ. რა გავაკეთო, არავინ არ მეუბნება რა გავაკეთო, ის მანქანებში ისე არ ვერკვევი და ერთი ევაკუატორში დაურეკე, ამბობს რომ დილას 8 საათზე თბილისიდან წამოვალ და აგიყვან ზუგდიდში უკან წაგიყვანო. მეთქი კარგი. ესე იგი ზამთარია და ცივა. ვქოქავ მანქანას, ცოტა ვრცხელდებით, ვიჯინებთ, გაცივდა ვთიშავ მანქანას რა. და სულ ესე მთელი ღამე ესე მოგვივიდა მე და ასლანას ერთმანეთს ვეხუტებოდით მანქანაში რა, რომ გამთბარიყავით. ხო. ესე იგი მოვიდა ევაკუატორშიკი 8 საათზე, წაგვიყვანა დაშილებში იქ ზუგდიდში. და ვეკითხები, არის ესეთი ტროსი პედალის გაზის ტროსი? არაო. არა გვაქვო საერთოდ, მაგრამ აი ძალიან მიყვარს მეგრელები და არ დაანება თავი. წავიდა ვიღაცა ნათესავებს, ერთი 5-6 ნათესავი, 7 მოიყვანა, რაღაცა ბევრი ტროსებიდან ერთი ტროსი გამიკეთეს მოკლედ რა, თვითონ რაღაცეები მოიფიქრეს რა, ძალიან დიდი მადლობას ვუხდი. და გამიკეთეს მოკლედ ეს ტროსი და მივდივართ ესე იგი ლამაზად ყველაფერი რიგზე, მივდივარ, მოვედი უკვე სახლთან, ვაჩერებ მანქანას, პედალის გაზი კიდე გაწყდა. რას გულისხმობ, რომ იქიდან მთელი გზა ვიარე და პირდაპირ სახლამდე მივედი. იმის მერე მანქანაში მაქვს ტროსი, რომელიც მატორთან მაქვს და ეს ხელზე დავდივარ ზოგჯერ. <laughs>